ალექსანდრე, მაინტერესებს ცის სარტყელში რამდენი ფერია? 7. საღოლ, მე არ ვიცოდი, წეღან მიგანახეს. მართალია. და მაინტერესებს სიფსიპის Instagram გვერდი თუ ყავს გამოწერილი. არა. გამოიწერ? კი, ალბათ. კი, გამოწერ. კაი, ყოჩაღ, ეგა შოკოლადი ორცხობილა თუ ვანილი? ეს. ორცხობილა. კაი, გემრიელად. მადლობა. ცის სარტყელა როდის გამოდის? ისა წვიმის შემდეგ. მართალია და მეორე, სიფსიპის Instagram გვერდი თუ ყავს გამოწერილი? არა. გამოიწერ? მაგრამ Instagram-ი არა მაქვს თვითონ. მაქვს შოკოლადი და ვანილი, რომელს აირჩევ? ეს, იმიტომ რომ გასინჯულიც მაქვს. მოგეწონა? კი. ძროხის რძე უფრო გიყვარს თუ ჩიტის? ძროხის. და მეორე შეკითხვა, Instagram გვერდი თუ ყავს გამოწერილი სიფსიპის? დიახ. მოირჩიე, რომელი გირჩევნია, მარწვის, შოკოლადის, ვანილის თუ ორცხობილა? მარწვის. მარწვი. აიღე. ნებისმიერი ცხოველი რო ალაპარაკდეს, რომელს აირჩევდი რო ილაპარაკოს? ძაღლი. ძაღლი? ყავს ძაღლი? არა. აა, კაი. სიფსიპის შესახებ თუ იცი რაიმე გამოწერილი თუ ყავს? არა. არ გაგისინჯავს. ხო და ეხა მაქვს ვანილის გემოთი, მინდა გადმოგცე და დააგემოვნო რძესთან საწრუპია ძალიან გემრიელი. კაი.